ერთადი რაუნდის ერთ-ერთი ჯგუფი შეხვედრები თბილისში ტარდება ეს მატჩები როგორც მოიხსენება და უკვე გამართა ერთი შეხვედრა დღეს ჟენევა ნომერი გამოვიდა ლუის ანტონიო მოურო ბაპტისტა არის ის სახელდა გვარი აფეხურტელის შორ აიხლა ძალიან კარგად დაარტყა ისევ რომარიო მაგრამ მეკარე თამაშობს ამჯერადაც ანდრეი ჩურილინი ძალიან კარგად მაკათული გუნდის წარმომადგენელი მაგრამ აი და მაინც შეიძლება კიდევ ერთი დარტყმა ალბათ აი მეგზო ძალიან კარგი პასი და ისევ მეკარე მითამაშა ჩვენივრად ამ ეპიზოდში უკვე მერამდენე ბურთია რთული სათქმელია მოახერხა და მოიგერია ძალიან კარგი გადაცემა იყო განმეორებაზეც გამოჩნდა ახლა რუნომელომ გადააწოდა აი გადავიდნენ ბელორუსების შეტევაზე და ჯარინა არსენალში იბერიას რომელიც თავისუფლად შეუძლია ერთი კაცის მოტყუება ჯერჯერობით აი ესეთი აი მეკარე მითაც უკვე ჩვენმა მეკარე მითამაშა ძალიან კარგად ჯერჯერობით აი ეს რასაც შესაუბრობდი ხო მსგავსი რა მარკოფილა ერთ-ერთზე დიახ არწასულა არც ერთ ფეხბურთელს იმიტომ რომ ყველა ფეხბურთელს დაზღვევას უკეთებს ბელორუსი ფეხბურთელი ძალიან ახლოს ახლოს არიან განლაგებულები დაცვაში და წუთ შესვენება აი სტრაფათვია იყო საპასუხო ამე განსაკუთრებული დაინახა რუსთან მწვრთნელმა ვლადიმერ იგნატიკმა თუ რა ხდება მე ვფიქრობ რომ შეიძლება და ეხა ამ შეტევაში ჩანდა კიდე ოდნავზევით ამოვიდნენ ბელორუსების თითქოს გათამამნენ და ძალიან კარგი ერიშიც იყო მეკარემ ფეხით მოახალ ძალიან კარგად შემოტრიალდა ზაბირაძე მეორე ფეხბურთელი დიახცოტა გაიქ ამებიძეც ვადევნები თვაყურს მოძებენ ახლებენ ახაც ვერეს ფეხბურთელები და დაარტყა მეკარე მაიყო ხო ძალიან კარგი მეკარე ჯერჯერობით საკმაოდ კარგი თამაშით გამოირჩევა რომ გამოიყურება ახლო მანძილი არ შეიძლება დაარტყა დაარტყა და ამჯერად უკვე ძელს მოხდა აქ ლოგიკური იყო ძნელი სათქმელი ეს კი ჩვენი ეპიზოდი განმეორებით ძალიან კარგად რომარიოს დარტყმა და ისევ მეკარე მითამაშა მეკარემ აიღო პრინციპში და ამის შემდეგ მოხდა ძირითადი ინტერესოა წვრთნელი არის უკრაინელი გუნჩი ძალიან ბევრი ბრაზილიელია და რაინაზე ხდება საუბარი გუნჩი რაინაზე ხდება და თარჯიმანი ყავთ პირველ რიგში რომელიც თარგმნის პორტუგალიურიდან აუ ეფექტური გოლი ცინვალე გოლი ნუ ასეთი რა მაის ლუისნეგაუ ახალწეული არ უც ახლა საუკეთესო იყო დღეს ვენიერი გოლი გაიტანა ძალიან მოულოდნელი იყო ალბათ ახლა მისი მოძრაობა პირველ რიგში და ძალიან ეფექტური დარტყმით ფუსლით გაიტანა აი ხედავთ ახლა პასი იქნება და იქ არც არავინ არელოდა რომ კარში დაარტყავდა ალბათ ლოგიკურად არც უნდა დაერტყაც ესეთ მაგრამ ესეც მოულოდნელი დარტყმა და 1-0 ეს უკვე კარგია და უფრო საინტერეს ნახოთ ახლა აბა დავაკვირდეთ მაგრამ გოლი მართლა ძალიან კარგი გამოვიდა აი სარი ალბათ ტექნიკა კლასი ყველაფერი ერთად აკეთებს და კიდევ ერთი გოლი იგივე ფეხბურთელი 2-0 ჩვენიერი შენაძენი შეიძლება იყოს ახალწეული რომელმაც თუ რაღაც ორი თვით ჩამოყანილი ყავდა კონდო აი და განმეორებით განმეორებით ნახავთ ამ ეპიზოდსაც აი ხა მეკარემ რაც ვაკეთ მეკარემ ყველაფერი ერთად ამოიღო შეიძლება იყოს პირველ გოლშიც პასის წაკითხვა დაიწყო და გამოდიოდა კი ამ მართალ ხარ აი ახაც არის ძალიან საოცარი იყო ჯერ მოხვდა და მე ის მე ფეხებშუა გავხედავ და რა შეუძლია წინ ნახოთ დაცვაში ტაიმი და ცოტა მეტი გაძლეს ყველანი ასრულებენ მის დავალებას საინტერესოა ისევ აი ხო იბერეს თარი კვავდა როგორ პირატესობას მეტოქს ნახევარზე არ ნედუ დაარტყა და ფრინვალე გოლი მეორე ტაიმში გაიხსნა. რაზეც საუბრობდით? ეს და. დაიწყო და 3 წუთი 3 წუთიან ინტერვალში 3 გოლი გავიდა. 5 წუთი არის მხოლოდ გასული მეორე ტაიმის დაწყებამდე. მე განმეორებით აი ხედავთ ახლა. ერთი დაუშვა ბურთი და მეორე ახლა უკვე მეკარე მაშკარად აშკარად. შეეძლო გუნდის გადარჩენა. აა შეეძლო არ, მე მგონი ვალდებული იყო ამ ეპიზოდში, იმდენი. ნახოთ ახლა არცლება არის.
წუჩესვენება არის აიღო იბერიას სტარმა და პაუზის შემდეგ განვაგრძოთ საუბარი 10 წუთი არის და 19 წამი შეხვედრის დასრულებამდე უკეთდებოდა მას ქართული პასპორტი და შეიძლება ვიხილოთ ნაკრებს და დანარჩენი ის ყველა ფეხბურთ უკვე შეიძლება 3-0-ზე ალბათ ასეთ სამეში აწყინვალე გოლი კიდევ ერთი წყინვალე გოლი რომინიო გახლავთ სწორედ ამ გატანილი გოლის ავტორი ინდივიდუალური ოსტატოვის ხარჯზე რაზეც ლაპარაკობთ ძალიან ეფექტური გოლი გაიტანა და მე-12 წუთზე იბერიას რაღაც გამოჩენილი მეორებით ერთი მოძრაობით მოატყუა და შვენივრად გაიტანა ეს გოლი 4-0 უკვე ძალიან უშუალოდ შეხვედრაში ალბათ რეალური შანსი პირველ ადგილზე გასვლა ჯგუფში რა თქმა უნდა კიდევ ერთი ეპიზოდი არა ზოგადად დინამოსკოლია სხვა სხვა გუნდები რამდენად არის შანსი ფინალურ ოთხეულში შეღწევის ამჯერად წინა წელმა დაგვანახა რომ არაფერი არ არის შეუძლებელი, იმიტომ რომ სულ ერთ ნაბიჯში იყო ადგილზე გასასვლელად ეს მატჩი, იმიტომ რა თქმა უნდა. აი მეკარემ შეძლო. ბელორუსების შეტევა, აი მეკარე. აქ საჭიროა მის თამაში, მაგრამ არა. ჯერჯერობით ბელორუს არ და ვერ დაარტყეს კარის მართულებით, ამჯერად კი არაზუსტი იყო მათი და საწილობა სანდრო დიდი მადლობა და რა ვიცი ხვალაც ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს და სწორედ ამ დროს 18 საათიდან დაიწყება ჩვენი პირდაპირ რეპორტაჟი დღეს